გადაწყვეტებს თუ არა პრეზიდენტი მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ვეტოს შეხვედრები ავლაბრის სასახლეში. უნივერსიტეტებში სასწავლო პროგრამების შემოწმება იწყება, რატომ კაცრდება აკრედიტაციების მოპოვების წესი. პუტინის კონკურენტები ვინ იბრძოლებს 2018 წლის არჩევნებში რუსეთის პრეზიდენტობისთვის. მსახიობი დასამახსოვრებელი როლებით და გამორჩეული გარეგნობით თენგიზ არჩვაძეს ხელოვნების ქურუმის წოდება მიენიჭა. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბის მთავარ გამოშვებას, სტუდიაში თამთა სანიკიძე და რატი ხვისტანი უმუშაობთ. საღამო მშვიდობისა. ვის პოზიციას და არგუმენტებს გაითვალისწინებს პრეზიდენტი საზოგადოებრივი მაუწყებლის თუ კერძო ტელევიზიების. გიორგი მარგველაშვილმა ახლა უნდა გადაწყვიტოს, დაადებს თუ არა ვეტოს მაუწყებლობის შესახებ კანონში შესულ ცვლილებებს, რომლებიც პარლამენტმა წინა კვირას მეორე მოსმენით დაამტკიცა. გადაწყვეტილების მიღებამდე პრეზიდენტმა მხარეებს ცალ-ცალკე მოусმინა. კანონპროექტის განხილვის დროს განსაკუთრებული აქცენტი დოკუმენტის იმ ნაწილზე გაკეთდა, რომელიც ჩვენს ეთერში კომერციული რეკლამის განთავსებას ეხება. მიუხედავად იმისა, რომ პირველი არხი მხოლოდ დილით და შუადღისას და ისიც შეზღუდული დროით ითხოვს რეკლამის განთავსების უფლებას, კანონპროექტის მოწინააღმდეგები ამ ცვლილებაში კომერციული არხების დასუსტების საფრთხეს ხედავენ. და ის იმ ფონზე, როდესაც სარეკლამო ბაზარი ევროპის ქვეყნებში ყველა ტელევიზიისთვის და მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებლებისთვისაც ხელმისაწვდომია. სწორედ ეს აძლევს მათ საშუალებას, რომ ერთმანეთთან ჯანსაღ კონკურენციაში შევიდნენ. შედეგად, ევროპის ქვეყნების დიდ უმრავლესობაში წარმატებული კომერციული არხების და საზოგადოებრივი მაუწყებლების რეიტინგები თითქმის თანაბარია. ამ რეალობის გათვალისწინებით, ევროპის მაუწყებელთა კავშირი კანონში შესატან ცვლილებებს, მათ შორის რეკლამის ნაწილში, სრულად უჭერს მხარს. სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის, რა არგუმენტები მოისმინა დღეს პრეზიდენტმა. პრეზიდენტ სათათბირო ოთახში შესვლა დღეს ზედიზედ ორჯერ მოუხდა. ჯერ მედია ორგანიზაციების მოსაზრებების, მოგვიანებით კი უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის არგუმენტების მოსასმენად. თუ მაუწყებლის ხელმძღვანელობა სახელმწიფოს მეთაურს იმას უხსნიდა, რისთვის სჭირდება მედია ბაზარს და ზოგადად ქვეყანას ძლიერი საზოგადოებრივი მაუწყებელი, მედია ორგანიზაციები პრეზიდენტის დარწმუნებას ცდილობდნენ იმაში, რომ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებისთვის ვეტო დაედო. ამ ხელად დაფინანსება აქვს ქვეყნის ბიუჯეტიდან ისე, რომ მას არ უწევს ამისთვის შრომა, და ის უკვე შემოდის პირდაპირ კონკურენციაში სხვა მაუწყებლებთან, რაც საერთო ჯამში აზარალებს ქვეყანას ზოგადად და მედია პლურალიზმს და გარემოს. ვთქვით, რომ მაუწყებელი კონკურენტული არიანი არ უნდა იყოს და ასეთი მაუწყებელი კონკურენტული არიანი კონკურენცია არა, შუაში ეს კონკურენცია თუ არის, უნდა იყოს ჯანსაღი. აუცილებელია ეს კანონპროექტი, არის ძალიან კარგი პროექტი და კანონპროექტი შეუწყობს ხელს მთელი პრესის განვითარებას. ასოც თუ გაინტერესებთ, არა, უპირატეს მდგომარეობაში ნამდვილად არ არის, მაგრამ 48 მილიარდზე როცა არის ლაპარაკი, მაგაც საკუთრებით თქვენ ტელევიზიას თქოს გაიხსენოს ეს სახელმწიფოდან ნაპატიები, ბიუჯეტიდან ნაპატიები ათეულობით მილიონი, რომელიც ერთი დიდი ტელევიზიის დაარსებას опротив. კანონში, რომელთან დაკავშირებითაც მედია ექსპერტთა და კერძო მაუწყებელთა კრიტიკულად განწყობილ ნაწილს პრეზიდენტის ვეტოს მოლოდინი აქვს, ჯამში 15-მდე ცვლილება შედის და საზოგადოებრივ მაუწყებელს მეტ დამოუკიდებლობას და სამუშაო პროცესში შემაფერხებელ ნაკლებ ბიუროკრატიულ ბარიერს პირდება. თუმცა 15-მდე ცვლილებიდან განსაკუთრებული აქცენტები კრიტიკულად განწყობილ წრეებში იმ ცვლილებებზე კეთდება, რომელიც მაუწყებელს მხოლოდ დღის ეთერში მცირე დოზით კომერციული რეკლამის განთავსების საშუალებას აძლევს. კრიტიკულად განწყობილი ნაწილი არც იმას ეთანხმება, რომ მაუწყებელს გასართობი მეგა შოუები სჭირდება. არ მგონია, რომ ბიუჯეტი დაფინანსებული ტელევიზია მეგა შოუებზე უნდა ოცნებობდეს. ეს არ არის საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმე. ამ ხელა ბიუჯეტის მქონე ტელეარხი შემოდის კიდევ კომერციულ ბაზარზე და აიღებს კერძო ტელეკომპანიების წილს. ეს განსაკუთრებით აზარალებს რეგიონულ და მცირე მედია საშუალებებს. წილი გააქვთ დათვლილი. თქვენს მენეჯმენტს დათვლილია? და რამდენი შეიძლება წაიღოს? საუბრად შეიძლება თქვენ გაქვთ დათვლილი ამას. ჩვენ ბევრი რამ გვაქვს დათვლილი. როგორ შეიძლება 2%-მა გრევა გამოიწვიოს ბაზარზე, ეს ცოტა ალბათ არ ვიცი, ლოგიკაში არ მოდის. ცვლილებათა კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც კრიტიკულად განწყობილი მედია ექსპერტების უკმაყოფილებას იწვევს, შესყიდვების ნაწილს ეხება. კანონში შესატანი ცვლილება მაუწყებელს უფლებას აძლევს ტენდერის გარეშე შეისყიდოს მხოლოდ ეთერში გასაშვები მედია პროდუქტი და თავიდან აირიდოს გადაცემებისა და სერიალების შინაარსისა და ფინალის წინასწარ გასაჯაროება. ან რაღაცის ყიდვა მხოლოდ იმის გამო, რომ ის ყველაზე იაფია. ასეთი გადაცემები მაუწყებელმა კონკურსის წესით და ბორდის ფინანსური მონიტორინგით უნდა შეიძინოს. ბორდის თანხმობა საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტის გადაწყვეტილებებზე სულაც არ ნიშნავს გამჭვირვალობას. რამდენი ასეთი გადაწყვეტილება იცით, როდესაც აბსოლუტურად გაუგებარი არგუმენტაციით მიიღება ბორდის გადაწყვეტილებები.
ძალიან ბევრი გადაწყვეტილება. მაგალითად შეიძლება არ ვიცი, თუნდაც მენეჯმენტის მიერ არჩევა. რა კავშირი აქვს გენერალური დირექტორის ვინაობას ტენდერებთან და შესყიდვებთან აღარ დაკონკრეტებულა. მაუწყებლის ხელმძღვანელმა კი ცვლილების არსი მოგვიანებით თავად განმარტა. ხდებოდა ამ თემის სპეკულირება. ჩვენ ვითხოვდით არა შესყიდვებისგან განთავისუფლებას, არამედ შემოქმედებითი პროდუქციის გაყიდვაში განთავისუფლებას ტენდერებისგან. ანუ გადაცემის და ფილმი რომ ტენდერით არ შეგვესყიდა ისე როგორც ცემენტი და კონდიციონერი. ამით ხდებოდა სპეკულირება და ეხლა ჩვენი მოთხოვნა რო არ იყოს ეს ევროკავშირის მოთხოვნებში 2019 წლიდან საქართველოში არა მხოლოდ ჩვენ მთლიანად თავისუფლდება ამ ტიპის პროდუქცია ტენდერებისგან. ორივე მხარის არგუმენტები საქართველოს პრეზიდენტს უკვე მოსმენილი აქვს, თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ის ჯერჯერობით უცნობია. ვეტოსთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, წინ არის კიდევ მესამე მოსმენა. გამოიყენებს ვეტოს თუ ხელს მოაწარს სახეცვლილ კანონს. მხოლოდ კანონპროექტის მესამედ მოსმენით განხილვისა და მიღების შემდეგ გაირკვევა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრეზიდენტი. გაიზიარებს ის ქართული მედია ორგანიზაციების კრიტიკას თუ ევროპის მაუწყებელთა კავშირს დაეთანხმება, რომელმაც რამდენიმე დასკვნა გამოაქვეყნა და ცვლილებების შინაარს სრულად დაეთანხმა. რისთვის სჭირდება საზოგადოებრივ მაუწყებელს მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. ამ თემაზე ისაუბრებენ დღეს აქტუალურ თემაშიც. მაკაც წინცაძე გაგვაცნობს ახლა გადაცემის დღევანდელ სტუმრებს. მაკას საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. დიახ, სწორედ მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები პარლამენტის შემდეგ უკვე განხილვისაგანი პრეზიდენტთან გახდა. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და კერძო ტელევიზიების ნაწილის წარმომადგენლების შემდეგ გიორგი მარგველაშვილი პირველი არხის მენეჯმენტს შეხვდა. საკანონმდებლო ორგანოში კანონპროექტს მესამე მოსმენისთვის ემზადებიან და საინტერესოა დაადებს თუ არა პრეზიდენტი ცვლილებებს ვეტოს. რატომ გახდა საჭირო მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანა, რას აპროტესტებენ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და კომერციული მაუწყებლების წარმომადგენლები და რეალურად რა შედეგს მოუტანს ეს ცვლილებები პირველ არხს. დღეს მოამბის მთავარი გამოშვების დასრულებისთანავე. აქტუალური თემის შეკითხვებს უპასუხებენ პირველი არხის მედიისა და კომუნიკაციის ბლოკის დირექტორი თინათინ ბერძენიშვილი, ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის დირექტორი გიორგი გვიმრაძე. სამეურვეო საბჭოს წევრები გიორგი კოხრეიძე და გია იაკობაშვილი, პირველი არხის იურისტი ელენე მიხაილოვა, ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის აღმასრულებელი დირექტორი ნატა ძველიშვილი და კოალიცია მედიის ადვოკატირების კოორდინატორი ნათია კუპრაშვილი, ასე რომ დაგველოდეთ. გმადლობთ მაკა წინცაძემ გაგვაცნო აქტუალური თემის დღევანდელი ანონსი. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს დღეს პარლამენტის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. დღის ახალი ამბებით რატი ხვისტანი. იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი მაუწყებლობის შესახებ საკანონმდებლო პაკეტს ვეტოს დაადებს, უმრავლესობა გადაწყვეტილებას მსჯელობის საფუძველზე მიიღებს. ამის შესახებ პირველ არხს ვარშავაში ვიზიტით მყოფმა პარლამენტის თავმჯდომარემ განუცხადა. ჩვენ გვქონდა სერიოზული მსჯელობა მაუწყებლის კანონთან დაკავშირებით პარლამენტში და ამ მსჯელობის საფუძველზე მივიღეთ გადაწყვეტილება კანონპროექტის ხარდაჭერის თაობაზე, რაც შეეხება ვეტოს. ვეტო არის პრეზიდენტის პრეროგატივა და ვეტო არის იმისათვის, რომ დაბრუნდეს პარლამენტში და ამის საფუძველზე შედგეს განხილვა. რა თქმა უნდა, შედგება განხილვა ვეტოსთან დაკავშირებით, ამის საფუძველზე მიიღებს პარლამენტის საბოლოო გადაწყვეტილებას. საზოგადოებრივ მაუწყებელში ტექნიკური გადაიარაღების პროცესი გრძელდება. ახალი ავტომობილების შემდეგ ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ პირველ არხს 41 ვიდეო კამერა გადასცა. კომპლექტაციაში კამერებთან ერთად შესაბამისი სადგამები, განათების სისტემა და რადიო მიკროფონები შედის. ახალი კამერები საინფორმაციო სამსახურს და სხვა გადაცემებს მოხმარდება. მიმდინარეობს უკვე ამ კამერების აწყობა და ამ კვირიდან უკვე მაუწყებელი შემოგთავაზებს ამ კამერებით ვიდეოს. ეს კამერები ემსახურება როგორც საინფორმაციო სამსახურს, ისე გადაცემებს. ამ კამერების ფუნქციონალის სრულად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს და მალე ამ ხარისხს ნახავს უკვე მაყურებელი ეთერში. პროკურატურამ ბირჟა მაფიას წევრების მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა შეწყვიტა. საგამოძიებო უწყების გადაწყვეტილების მიზეზი შეუსაბამო მტკიცებულებები გახდა. მუსიკალური ჯგუფის 2 წევრი სამართალდამცველებმა დიდი ოდენობით ნარკოტიკის შეძენა შენახვის ბრალდებით 7 ივნისს დააკავეს. ბრალდებულებმა დანაშაული არ აღიარეს და განაცხადეს, რომ მათი დაკავება მუსიკალურ კლიპში პოლიციელის გაშარჟებას უკავშირდებოდა. ბრალდებულებს წინასწარი პატიმრობაც შეეფარდათ, რაც სასამართლოს მეორე ინსტანციამ გირაოთი შეცვალა. ახლა გამოძიება პოლიციის მხრიდან ძალადობით უფლებამოსილების გადამეტებისა და მძიმე დანაშაულის მტკიცებულებების ფალსიფიკაციის მუხლით მიმდინარეობს.
უკრაინის პროკურატურაში მიხეილ სააკაშვილის დაკითხვა ჩაიშალა. ახალი ძალების მოძრაობის ლიდერი საგამოძიებო უწყებაში დაბარების ზუსტ დროს გამოცხადდა, თუმცა გამოძიებლების ნაცვლად მხოლოდ ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. პროკურორმა საგამოძიებო უწყების ფოიეში სააკაშვილს დაკითხვის ოთახში შესვლისკენ მოუწოდა, თუმცა საფასუხოდ უარი მიიღო, რასაც შელაპარაკება მოჰყვა. სააკაშვილი აცხადებს, რომ მზად არის გამოძიების კითხვებს უპასუხოს, თუმცა მხოლოდ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურში, რადგან მისი განმარტებით სრულ ბრალდებები სწორედ ამ უწყებამ შეადგინა. უკრაინის გენერალური პროკურატურა სააკაშვილის დაკითხვაზე კიდევ ერთხელ დავარებას გეგმავს. Вы на меня голос не повышаете, хорошо? Не надо. А что вы мне делаете? Я ничего не роблю. Треба кричати на мене. Я до вас прийшов як службова особа. Так. І кричати на мене. А я вам говорю, заткнитесь и послушайте моего адвоката. მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილმა პოსტით მიიღო უწყება 15 დეკემბერს დააყენა შუამდგომლობა დაუყოვნებლივ გადაეცეს სისხლის სამართლის მასალები წინასწარი გამოძიების ორგანოს, კერძოდ კი უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის მთავარის სამმართველოს საგამოძიებო განყოფილებას კიევში. დღეს ეჭვმიტანილი მიხეილ სააკაშვილი გამოძახებული იყო პროკურატურაში პროცესუალურ საკითხებთან დაკავშირებით. უნდა ჩატარებულიყო ხმის ფონოდოსკოპიური ექსპერტიზა, რათა დადგენილიყო მას ეკუთვნოდა თუ არა ის ხმა, რომელიც ადრე პროკურატურის მიერ გამოქვეყნებულ ვიდეო მასალებში ისმოდა. სააკაშვილმა უარი თქვა დაკითხვის ოთახში შესვლაზე. საქალაქო სასამართლოში ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმის განხილვა გრძელდება. ამ საქმით პროკურატურა მიხეილ სააკაშვილს და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროსს თემურ ჯანაშიას ბიუჯეტის კუთვნილი თანხის გაფლანგვას ედავება. დღეს პროკურატურამ აუდიტორის დასკვნა წარმოადგინა, რომელიც 2009-2013 წლებში პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ დახარჯულ თანხებს ეხება. დაცვის მხარემ კი საქმეში მტკიცებულების სახით სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მოქმედი უფროსის ანზორ ჩუბინიძის მუშაობის პერიოდში გაწეული ხარჯების ჩადება მოითხოვა, რითაც ადვოკატების თქმით დასტურდება, რომ ხარჯები იდენტურია. მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა, რადგან მისი თქმით ეს ინფორმაცია მისთვის უკვე ცნობილია. სირიაში გავლენიანი პანკისელი საველე მეთაური გიორგი მარგოშვილი მოკლეს. სოფელ დუისის მკვიდრი, რომელსაც ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოში სალაჰუდინ შიშანი დაარქვეს, სირიაში საბრძოლველად 5 წლის წინ წავიდა. მარგოშვილი 2012 წელს ლაფანყურის სპეცოპერაციის ერთ-ერთი ფიგურანტია. გავრცელებული ინფორმაციით ის ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოში კავკასიის იმირატის ხელმძღვანელი იყო. საქართველოში გიორგი მარგოშვილს მშობლები და 4 ვაჟი ჰყავს. პანკისის ხეობიდან სირიაში გარდაცვალების ეს უკვე 27 შემთხვევა. საქართველოს უნივერსიტეტებში 1040-ზე მეტი სასწავლო პროგრამის აკრედიტაცია იწყება. სწორედ შემოწმების შედეგებზე იქნება დამოკიდებული. მოიპოვებს თუ არა უმაღლესი სასწავლებელი კონკრეტული პროგრამის სწავლების უფლებას. კრიტერიუმები იმდენად გართულებულია, რომ უნივერსიტეტების ნაწილს სავარაუდოდ პროგრამების რაოდენობის მკვეთრად შემცირება მოუწევს. ახალ მოთხოვნებს შორის განსაკუთრებული აქცენტი კეთდება იმ კუთხით, თუ რამდენად შეესაბამება პროგრამა და კურსდამთავრებულის კვალიფიკაცია ბაზრის მოთხოვნებს. გენო ოსიყმაშვილი არკვევდა, რატომ და როგორ მკაცრდება აკრედიტაციის მოპოვების წესები. მე მგონი პირველად დავინახეთ სად რა მდგომარეობა რეალურად და განსაკუთრებით ეს უკვე დავინახეთ მიმართულებების ჭრილში. პროგრამების აკრედიტაციის ახალი სტანდარტი, როგორც ჩანს, უნივერსიტეტებისთვის დიდ თავის ტკივილად იქცევა. წინა წლებთან შედარებით მომავალი წლიდან აკრედიტაციების მიღება ბევრად გართულდება. 11 სასწავლებელი საკუთარ შესაძლებლობებში გასარკვევად წინასწარი ტესტირების რეჟიმში უკვე შემოწმდა. სულ 21 პროგრამა დაიტესტა. აქედან ახალი სტანდარტი სრულად მხოლოდ 3-მა დააკმაყოფილა. დანარჩენმა პროგრამებმა აკრედიტაცია ვერ გაიარეს, ან მოთხოვნები ნაწილობრივ დააკმაყოფილეს. შედეგებში გამოვლინდა ასევე სუსტი კავშირი დასაქმების ბაზარსა და დაწესებულებებს შორის, რაც პირდაპირ გამოიხატება ისეთი კადრების მომზადებაში, რომელიც არ ფლობს ყველა იმ უნარს, რომელიც შრომის ბაზარს დღეს სჭირდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კუთხით სტანდარტებში ძალიან ბევრი რამ არის ჩადებული. პროგრამების აკრედიტაციის ახალი სტანდარტები ძველისგან თვისობრივად განსხვავდება. თუ ადრე ძირითადად უნივერსიტეტის რესურსები მოწმდებოდა, ამჯერად აკრედიტაციის მინიჭებისთვის მთავარი გამსაზღვრელი ის იქნება, თუ რა შედეგზე გადის სასწავლებელი ამ რესურსით. აქ საუბარია იმაზეც, რომ კურსდამთავრებული დასაქმების ბაზრის მოთხოვნები შესაბამისად უნდა იყოს მომზადებული. თუ უნივერსიტეტი შესაბამისი სპეციალობის არაკვალიფიციურ კადრს უშვებს, მაშინ ის აკრედიტაციას ვერ მიიღებს. შემოწმებული 21 პროგრამიდან უმრავლესობას ხარვეზები სწორედ ამ მიმართულებით ჰქონდა. ხდება თუ არა კადრების
საზოგადოების განახლება, განვითარება, ხდება თუ არა ლიტერატურის განახლება იმისათვის, რომ შეფასების შედეგად გამოვლენილი ხარვეზების აღმოფხვრა მოხდეს. ანუ ყველა იმ შედეგს ვაფასებთ, რაც შემდეგ დაწესებულებამ გასაუმჯობესებლად უნდა გამოიყენოს და თუ გარკვეულ შედეგზე, სტანდარტ დადგენილ შედეგზე ვერ გადის და ამისთვის არანაირი რესურსი არ გააჩნია, რომ გავიდეს, ასე დაწესებულებას მოგვიწევს, რომ უთხრა თუ არა. ახალი სტანდარტები გულისხმობს იმასაც, რომ უნივერსიტეტს მოუწევს მტკიცება, რატომ სჭირდება ამა თუ იმ პროგრამის სწავლება. არგუმენტებს შორის სასწავლო დაწესებულებამ შრომის ბაზრის კვლევაც უნდა წარმოადგინოს და დაასაბუთოს, რომ მისი პროგრამა მოთხოვნადია. ამის შემდეგ უნივერსიტეტს მოუწევს მატერიალური და აკადემიური რესურსით დაამტკიცოს, რომ ამ პროგრამის სწავლება სათანადოდ შეუძლია. ეს საკმაოდ დიდ ფინანსურ რესურსს მოითხოვს. ამიტომ უნივერსიტეტებს პირველ რიგში მოუწევთ საკუთარი შესაძლებლობების კარგად გააზრება და სავარაუდოდ გარკვეულ პროგრამებზე უარის თქმაც. ზადება დაწყებული არის ავტორიზაციისათვის და უკვე ზრუნავს პროგრამების გარკვეულ ოპტიმიზაციაზე. აკრედიტაციის ახალი სტანდარტების გამო საკუთარი პროგრამების გადახედვა უკვე დაიწყო ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტმა. ეს უნივერსიტეტი ამჟამად 150 პროგრამას ასწავლის. პროგრამები რადიკალურად განსხვავებულია. უნივერსიტეტის სტუდენტებს ამზადებს მაგალითად ელექტროინჟინერიის, სტომატოლოგიის, ამერიკის მცოდნეობისა და მოდის დიზაინის მიმართულებით. მაგრამ ახლა მას შესაძლოა კონკრეტული ნიშის არჩევა მოუხდეს. იოლი არ არის, რთულია, თუმცა ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ რთული პროცესების გადალახვის შემდეგ უფრო უკეთეს უნივერსიტეტებში მივიღებთ სტუდენტებს, რაც ჩვენი ქვეყნის მომავალი წარმატების საფუძველიცაა. პროგრამების აკრედიტაციის ახალი სტანდარტები თავის ტკივილს უფრო მეტად პატარა უნივერსიტეტებს გაუჩენს. თუმცა ახალ რელსებზე გადასვლა ისე დიდ დაწესებულებებსაც მოუწევთ, როგორც მაგალითად ჯავახიშვილის უნივერსიტეტია. ტესტირება მაჩვენა, რომ თუ პატარა უნივერსიტეტების ძირითადი პრობლემა ფინანსები და აკადემიური პერსონალია. მსხვილ სასწავლებლებს ხარვეზები მენეჯმენტსა და დაგეგმარებაში აქვთ. ჩვენ გვექნება შესაძლებლობა რომ უფრო უკეთ გამოვიყენოთ ის რაც გვაქვს, უფრო უკეთ გავაცნობიეროთ ჩვენი ძლიერი მხარეები და შესაბამისი მიმართულებით დავგეგმოთ სამომავლო საქმიანობა. პროგრამების აკრედიტაციის ახალი სტანდარტები, რომელიც ამჟამად განსახილველად პარლამენტშია გადაგზავნილი 2018 წლიდან უნდა ამოქმედდეს. თუმცა განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ დეპუტატებმა ამ სტანდარტების მიღების პოლიტიკური ნება მთავრობას უკვე დაუდასტურეს და ახლა მის ამოქმედებამდე მხოლოდ ფორმალური საკითხების მოგვარება რჩება. უნივერსიტეტები დღეისათვის საერთო ჯამში 1140 პროგრამაზე მეცასწავლიან, მაგრამ თუ წინასწარი ტესტირების შედეგებით ვიმსჯელებთ, ამ პროგრამების სოლიდური ნაწილი ახალ სტანდარტებს ვერ გაივლის. უკვე წლებია აჭარაში მოქმედ 30 მუსლიმურ პანსიონში ბავშვებს ტრადიციული ისლამის იდეოლოგიით ზრდიან. აქ ბავშვები საჯარო სკოლებში გაკვეთილების დასრულების შემდეგ მოდიან. სწავლობენ ყურანს და უფროსი ასაკის მოსწავლეები მოწვეულ პედაგოგებთან ერთად საუნივერსიტეტო გამოცდებისთვისაც აქვე ემზადებიან. ბავშვების ნაწილი შაბათ-კვირასაც პანსიონში ატარებს. მერაბ წულუყიძე ხულოს მუსლიმურ სასწავლებელს ეწვია, რომელიც 10 წელიწადზე მეტია ფუნქციონირებს. აქ მცხოვრები ბავშვები ხულოს სოფლებიდან განათლების მისაღებად რაიონულ ცენტრში არიან ჩამოსულები. ბექა მარკოიძე ყურანის კითხვის ხელოვნებას ხულოს მუსლიმურ პანსიონში 20-მდე თანატოლთან ერთად ეუფლება. სურების შინაარსთან ერთად აუცილებელია ზუსტად ფლობდეს ინტონაციას და მახვილებს. ამბობენ, რომ სიტყვებზე მეტად მნიშვნელოვანი ის არის, რა გრძნობით წარმოთქვამ ლოცვას. აქ ვარ მოსული ყურანის კურსში მისათვის, რომ შევისწავლო ისლამი. პირველ რიგში არის პირობები იმისა, რომ კარგად შევისწავლო, ყველაფერი ზედმიწევრით, ანუ კარგად ვისწავლო, რაც რომ ისლამს სჭირდება და რაც რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში გამომადგება, რა თქმა უნდა. სულიერად მამშვიდებს, როდესაც ყურანს ვკითხულობ, ნამაზზე ვარ, ანუ სულიერად მშვიდდები და ისეთ რაღაცა არის ჩემთვის, რომ რა ვიცი, ენით ვერ გადმოვიცემ რა, ისეთ სიამოვნებას ვქრო, ასე რომ ვთქვა. რელიგიის გაკვეთილი მაშინ იწყება, როცა საჯარო სკოლიდან გაკვეთილების შემდეგ მოსწავლეები პანსიონში ბრუნდებიან. ყურანის შესწავლას ყოველდღიურად საათნახევარი, დანარჩენი დრო კი ეროვნული გამოცდებისთვის მზადებას ეთმობა. პანსიონში ძირითადად აბიტურიენტები ცხოვრობენ. მათ აქ ყველა საჭირო საგანში მოწვეული მასწავლებლები ამეცადინებენ, რისის საშუალებაც უმრავლესობას საკუთარ სოფლებში არ გააჩნია. ნათესავმა მირჩია ხოსლა, რადგან მირჩია, რომ ძალიან კარგი პირობები იყო აქ. იყო ყურანის გაკვეთილების სწავლა და ამასთანავე ძალიან დიდი დრო ეთმობოდა სკოლის გაკვეთილებსაც. რითაც შევძლებდი, რომ უფრო კარგად მესწავლა სკოლაშიც და ამასთანავე ვისწავლდი ყურანის გაკვეთილებსაც. მინდა უფრო სამართალზე ბარება და ყველა საგანში ვემზადებით აქ პანსიონში. ესენია ქართულიც არის, ისტორიაც, მათემატიკაც და ზოგადი უნარებით. შეზღუდვები არ გვაქვს. ვსწავლობთ დამოუკიდებელ ცხოვრებას, თუ დამოუკიდებლად როგორ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს, ამასაც გვასწავლის, ასევე სისუფთავეც მნიშვნელოვანია. პანსიონში პირველ რიგში დამოუკიდებელ
ცხოვრებას სწავლობენ, რისთვისაც შესაფერისი პირობებიც აქვს შექმნილი. აქ ყველა თავის თავს უვლის, რწმენა განსაკუთრებით ჰიგიენური პირობების დასვას მოითხოვს. მე სახში როგორც მომესწრე არ ვიყენებდი სარეცხილ მანქანას, აქ რო ჩამოვიდი შემდეგ შევისწავლე თუ როგორ უნდა ჩამერთო, ჩემი ტანსაცმელი როგორ უნდა გამომიერეცხა, იქ დამოუკიდებლად ჩემი მშობელი დედა ჩემი მირეცხავდა. პანსიონის დირექტორი ბექირ ჯაიანი მიიჩნევს, რომ ანალოგიური სასწავლებლის არსებობა დღეს საქართველოში მცხოვრები მუსლიმებისთვის აუცილებელია. ის ამბობს, რომ რადიკალური მიმდინარეობების მომძლავრებას, მათ შორის ვაჰაბიზმს, სახელმწიფომ სწორედ ტრადიციული ისლამის ხელშეწყობით უნდა ებრძოლოს. ახლა არის შემოსული ვაჰაბიზმი და ვაჰაბისტები, რომელსაც რომ ახლა უკვე მოდებულია მთელ მსოფლიოში, ყველაზე დიდი ესე იგი მტერი ჩვენი არის მაგენი. თუ ჩვენ სწორი განათლება არ მივეცით, სწორი აღზრდა არ მივეცით, რო არ იყოს ეს პანსიონები, ეს ბავშვები იგენი, ამ ბავშვებს იგენი მოიპარავენ, აღზრდიან არასწორი გზით, არასწორი რელიგიით. პანსიონის ხელმძღვანელობა ირწმუნება, რომ სასწავლებელი შემოწირულობების ხარჯზე არსებობს. თანხას და სხვა სახის დახმარებას ისინი იღებენ მუსლიმი მრევლისგან, რომელსაც რწმენა ყოველწლიურად ზექათის, ანუ შემოსავლის გარკვეული ნაწილის ქველმოქმედებისთვის გაღებას ავალდებულებს. რა ცვლილებები გეგმება კანონში სკოლების უსაფრთხოების მიზნით, რატი ხვისტანი დღის ამ და სხვა ახალი ამბებით. სკოლაში უსაფრთხოების გაძლიერების და მანდატურის ინსტიტუტის დახვეწის მიზნით საკანონმდებლო ცვლილებები იგეგმება. ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა. ნათია მეზრიშვილის თქმით, აქცენტი არასრულწლოვნებში დანაშაულის პრევენციაზე გაკეთდება. მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ არასრულწლოვანთა შორის დანაშაული ბოლო წლებში მომატებული არ არის, თუმცა 14 წლამდე პირთა მიერ დანაშაულის ჩადენა მთავარ გამოწვევად რჩება. მუშაობ სკოლაში უსაფრთხო გარემოს შექმნაზე და მანდატურების ინსტიტუტის ეფექტიანობას ვაფასებთ და არ გამოურიცხავთ, რომ უახლოეს დღეებში გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები ამ მიმართულებით მომზადდეს. მიმდინარე კვირაში პარლამენტის სამთავრობო ცვლილებებზე იმსჯელებს დეპუტატებმა სამინისტროების შემცირების საკითხი და ახალი სამთავრობო პროგრამა უნდა დაამტკიცონ. ორივე საკითხი პარლამენტს დღეს წარედგინა და ბიუროს სხდომაზე დარეგისტრირდა. კვირის ბოლოს კი დეპუტატებმა განახლებული მთავრობის შემოადგენლობისთვის დობის გამოცხადების საკითხზე უნდა იმსჯელონ. საქართველომ და პოლონეთმა სტრატეგიული თანამშრომლობის შეთანხმება გააფორმეს. დოკუმენტს ხელი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და მისმა პოლონელმა კოლეგამ მოაწერეს. ვიზიტის ფარგლებში ირაკლი კობახიძემ შეხვედრა ასევე პოლონეთის პრემიერ-მინისტრთან განმართა. თანამდებობაზე ერთი კვირის წინ დანიშნული მატეუშ მორავიეცკი საქართველოს-პოლონეთის საპარლამენტო ასამბლეის და ბიზნეს ფორუმის შექმნის ინიციატივით გამოვიდა. პარლამენტის თავმჯდომარემ შეხვედრები პოლონეთის საკანონმდებლო ორგანოშიც გამართა. ადგილობრივი დეპუტატების განცხადებით საქართველო ევროკავშირისა და ნატოს წევრი აუცილებლად უნდა გახდეს. სუამის საპარლამენტო ასამბლეის ყოველწლიური სესია, რომელიც 2 დღის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობდა, დასრულებულია. მასპინძელი ქვეყნის წარმომადგენლებმა აზერბაიჯანიდან და უკრაინიდან ჩამოსულ დელეგაციებთან, ასევე საქართველოში მოლდოვის ელჩთან ერთად ტერიტორიული მთლიანობის საკითხები განიხილეს და კოორდინირებულ მუშაობაზე შეთანხმდნენ. თბილისში საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადატანა ღამის საათებში იგეგმება. დასუფთავების გრაფიკის შეცვლა 2018 წლის მარტიდან საპილოტო პროგრამის ფარგლებში ვაკიდან დაიწყება. სპეცმანქანები ნარჩენებს ღამის 10 საათის შემდეგ გაიტანენ. ცვლილების მიზანი ქალაქში საცობების თავიდანაცილება. ხმауრის შესამცირებლად კი რკინის ურნები პლასმასის კონტეინერებით ჩანაცვლდება. რეალიტი შოუს ყოფილი მონაწილე, ბლოგერი, ბიზნეს ომბუდსმენი, უფლებადამცველი და ვლადიმერ ჟირინოვსკი. ამ ერთი შეხედვით გასხვავებულ ადამიანებს ერთი სურვილი აერთიანებთ. მათ რუსეთის პრეზიდენტობა სურთ. 2018 წლის მარტში რუსეთის მოქალაქეებს არჩევანის გაკეთება 20-ზე მეტ კანდიდატ შორის მოუწევთ. ყველა ექსპერტი თანხმდება, რომ არჩევნები რუსეთში ტრადიციულად პუტინის გამარჯვებით დასრულდება. ამ ფონზე საინტერესოა, რატომ გადაწყვიტა 23 ადამიანმა წინასწარ წაგებულ მარათონში ჩართულიყო. რუსეთის წინა საარჩევნო კამპანიის უცნობ, ნაცნობ და ტრადიციულ მონაწილეებს ლევან ახალაია გაგვაცნობს. რუსეთში წინა საარჩევნო კამპანიამ სტარტი დღეიდან აიღო. ცესკოში პირველი სხდომა შედგა, სადაც კალენდარი დაამტკიცეს. თავმჯდომარე მოქალაქეებს გამჭვირვალე არჩევნებს დაპირდა.
ყველაზე მთავარი არის ნდობა, ამორჩევლებისა და ჩვენი თანამოქალაქეების ნდობა. რუსეთში პრეზიდენტის არჩევნებს ბევრი ერთი მსახიობის თეატრს ადარებს, თუმცა წელს სცენაზე გაცილებით ბევრი პერსონაჟია. ნაწილს მაყურებელი კარგად იცნობს. მეექვსედ ცდის ბედს ლიბერალ-დემოკრატი ვლადიმირ ჟირინოვსკი. ყველა მოწვევის დუმის დეპუტატის 2018 წლის პროგრამის რამდენიმე პუნქტი ასეთია. აღდგეს სიკვდილით დასჯა და რუსეთის იმპერიის სიმბოლიკა. დღეს რუსეთს სწორედ ჩვენი პარტიის კანდიდატი სჭირდება. ჩვენ ვართ ოქროს შუალედი, ჩვენ ყველაზე გამოცდილი პარტია ვართ. პრეზიდენტის სავარძელში მოხვედრა უკვე მეხუთე წურს კომუნისტების ლიდერ გენადი ზიუგანოვს. წინა 4 მცდელობის დროს ის მეორე იყო. წელს ის ამომრჩეველს ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის 10 ნაბიჯს თავაზობს. მე უკვე შემომთავაზეს მონაწილეობა პრეზიდენტის არჩევნებში, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ჩემს უკან უნდა იდგეს დიდი გუნდი, რომელსაც ექნება რეალური პროგრამა. დებიუტანტ მონაწილეებს შორის გამორჩეულია პუტინის ყოფილი უფროსისა და მეგობრის ანატოლი სობჩაკის ქალიშვილი. ქსენია სობჩაკს რუს პერის ჰილტონს ადარებენ. მისი რეიტინგი ჯერ 1%-ს არ აღემატება. სამაგიეროდ მისი საარჩევნო სლოგანი ყველას წინააღმდეგ პირადად პუტინმა გააკრიტიკა. მე არ დავუჭერ მხარს ოპოზიციონერ გრიგორი იავლინსკის, იმიტომ რომ ის სისტემის კანდიდატია, ეს არის ადამიანი, რომელიც იმ სისტემას ეთანხმება, რომელსაც მე მანკიერად და მიუღებლად ვთვლი. სობჩაკისგან განსხვავებით პუტინს არასდროს უხსენებია კიდევ ერთი შესაძლო კანდიდატის გვარი. ეს ალექსეი ნავალნია, ყოფილი ბლოგერი, რომელიც რამდენჯერმე იყო დაპატიმრებული, ცესკოში საბუთების წარდგენას უახლოეს დღეებში აპირებს. თუმცა მისი რეგისტრაცია ნასამართლეობის გამო კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მე ძალიან კარგად მესმის, რომ პუტინს ეშინია ჩემი არჩევნებში მონაწილეობის და ამას საფრთხეთ აღიქვამს და შეეცდება ხელი შემიშალოს. არჩევნები მომღერლის გარეშე არ ჩაივლის. ეს ეკატერინე გორდონია, რომელიც ასევე ქალების უფლებებს იცავს. ამბობს, რომ ერთადერთია ვისი წარდგენაც პუტინთან არ შეუთანხმებიათ. განსხვავებულ ამპლუაში წარდგება თავად პუტინიც. ის არა პარტიის სახელით, არამედ დამოუკიდებელ კანდიდატად იყრის კენჭს. სოციოლოგები ამტკიცებენ, რომ ის უალტერნატივოა. ყირიმის ანექსიამ ბევრი რამ შეცვალა. ფაქტობრივად პუტინის ლეგიტიმაცია განახლდა. თუ წინა წლებში 50%-ზე მეტი ამბობდა, იქნებ ვინმე სხვა გვეცადა, ახლა 50%-ზე მეტი ამბობს, რომ პუტინის გარდა არავინ. საინტერესოა, რომ პრეზიდენტის არჩევნების თარიღი სიმბოლურად დაამთხვიეს რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიის მეოთხე წლისთავს, რაც იმას ნიშნავს, რომ პუტინის კამპანიის დიდი ნაწილი სწორედ ამ თემას მიეძღვნება. ქართველი სპორტსმენების მორიგი წარმატებული ასპარეზობა რატე ხვისტანი დღის ამ და სხვა ახალი ამბებით. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების ტრიუმფი სანქტ-პეტერბურგში. რუსეთში გამართულ წლის პრესტიჟულ დასკვნით ტურნირზე ქართველმა ძიუდოისტებმა 5 медали მოიპოვეს. აქედან 3 ოქრო, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. ოქროს მედლები გურამ თუშიშვილმა, ბექა ღვინიაშვილმა და ვარლამ ლიპარტელიანმა დაიმსახურეს. საერთო გუნდურ ჩათვლაში საქართველოს ვაჟ ძიუდოისტთა ნაკრებმა პირველი ადგილი დაიკავა. რუსეთის ფილმსაცავებიდან საქართველოში კიდევ 11 კინოსურათი დაბრუნდა. საუბარი 1925-დან 1975 წლამდე პერიოდში გადაღებული ქართული ფილმების ასლებზე. აღნიშნული პროცესი გასულ წელს დაიწყო. სპეციალისტების ვარაუდით გოსფილმო ფონდში დაცული ქართული კინოარქივი საქართველოში სრულად დაბრუნებას 7 წელიწადი დასჭირდება. უშნე ზარანდიას როლი იყო ერთადერთი მის კინოპერსონაჟებს შორის, რომლის გამოც საკუთარი მითში რადიკალური ცვლილებები შეიტანა და სიარულის მანერაც კი შეცვალა. გამორჩეული გარეგნობის მქონე მსახიობს 65 წლიან შემოქმედებით ბიოგრაფიაში უკვე 100-მდე კინო და თეატრალური სახე აქვს შექმნილი. პოპულარობა გარდამავალია, სახელი კი ნახტი. როცა აღარ ხარ და შენს დაუხმარებლად იზრდება სახელი, აი ამას ვცემ პატივს და კიდევ პროფესიონალიზმს ვეპყრობი პატივით. ამბობს თენგიზ არჩვაძე ერთ-ერთ ინტერვიუში. საქართველოს სახალხო არტისტს ხელოვნების ქურუმის წოდება მიენიჭა. ახალგაზრდა და რომანტიული ინჟინერი ფილმიდან შეხვედრა მთაში მაყურებლის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. ეს იყო თენგიზ არჩვაძის პირველი გამოჩენა ფერად კინოში. მანამდე იყო 10-მდე როლი და ქართულ კინემატოგრაფში უკვე დამკვიდრებული კეთილი, ლამაზი ვაჟკაცური ახალგაზრდა კაცის სახე. პოპულარულ მსახიობს როლებზე თითქმის ყოველწლიურად იწვევდნენ. უამრავი წერილები მომდიოდა. მე ვკითხულობ ჩემს მეუღლეს ვაძლევ, დაიკითხე მეთქი. დავინახავდი მის ამარს. ავკითხულობდი. თავიდან ხატვამ გაიტაცა და ყველაფერს ერჩივნა. მისი აზრით, თუ ხატვა პროფესიად არ გაიხადე, გინაწყენდება და ნიჭს კარგავ. ნიჭი არ დაუკარგავს, თუმცა ნელ-ნელა პორტრეტები და პეისაჟები კარიკატურებით ჯაანაცვლა. კარიკატურებით ნახევარი თეატრი აღარ მელაპარაკებოდა მარჯანიშვილის
სპექტაკლების ისა რეპეტიციების შედეგი ყოველთვის ქაღალდი და კალამი მქონდეს. მომავალ პროფესიასთან ამ სიყვარულმა დააკავშირა. ხატვის გაკვეთილიდან გამოსული სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა დრამატული თეატრის რეპეტიციაზე. აქ შემხედეს ახლა რა მიშევდა მაშინ 10-12 წელს იქნებოდი და შემიტყვეს. ხოდა მომეწონა რასაც ისინი აკეთებდნენ იქ. და მეორედაც მივედი ხატვის მერე დრო მქონდა კიდე. და ასე დავიწყე დრამატულ წრეში. Напомню, и дым отечества нам сладок и приятен. თეატრის როლებიდან კინო როლებამდე არაერთი გმირი განასახიერა. მის ცხოვრებაში ყველაზე ძალიან ეს პერიოდი უყვარს. მარჯანიშვილის თეატრიდან დროებით რუსთავის თეატრში გადაინაცვლა, მაგრამ მალევე უკან დაბრუნდა. რთულია ბატონო, ერთი რთულია და მეორე რთულია. მაგრამ მაინც თეატრი, მსახიობისთვის თეატრი. მე ჩემთვის მე იქიდან შეჩვევი. კინოში თავი რეჟისორია. შენმა სიცოცხლემ რომ უარყოფით პერსონაჟებს თითქმის არასდროს სთავაზობდნენ და არც თანხმდებოდა. თუ კი გმირთან მორალურ შეუთავსებლობას განიცდიდა. თენგი ზარჩვაძე ფიქრობს, რომ მისი კინოგმირები ხასიათით მეტწილად გვანან ერთმანეთს და მაინც თეატრისა და კინოს ასე მეტი როლიდან დათა თუთაშხიას ეკრანიზაციას გამოარჩევს. მე მეგობრული ურთიერთობა მქონდა ჭაბუასთან, სანამ მაგას გამოაქვეყნებდა და რაც უნდა და შემოეთავაზებინა ჩემთვის არც ერთ შემთხვევაში უარის მთქმელი არ ვიყავი. სანამ მობუზრუნე იყოს ჩემზე უარესი კაცი. მაინც სადღაც გიხარია. როცა დაბერდები განსაკუთრებით იცი. მსახიობი წლებს და ჯილდოებს არ ითვლის, თუმცა აქვს ხელოვნების დარგში არსებული თითქმის ყველა მნიშვნელოვანი ჯილდო. როგორც თავად ამბობს, წლების მანძილზე მათ მხოლოდ შვილიშვილებისთვის ინახავს. იმ არასრულ რაოდენობას, რაც ჩვენ გვაჩვენა დღეს კიდევ ერთი ხელოვნების ქურუმი შეემატა. მარჯანიშვილის თეატრის წინ გახსნილ სახელობით ვარსკვლავს კი დღეიდან ხელოვნების სასახლეში დატოვებული ლეგენდარული ქართველი მსახიობის ანა ბეჭდიში ავსებს. ერთი ტივიჯი ყველა სიახლე არის აქტუალი ადევნეთ პირველი არხის ვებგვერდს 7 ენაზე. მომის მთავარი გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.